დღის ხვა სიახლეებით თბილისის მერი გიგი უგულავამ გელაძეების მრავალშვილიან ოჯახს ესტუმრა მათ 2013 წელი მიულოცა და კომუნალური ვაუჩერის შესახებ ინფორმაცია მიაწოდა. თბილისში რეგისტრირებული თითოეული აბონენტი მერიის გან ასლარიან კომუნალურ ვაუჩერს მიიღებს. სოციალურად დაუცველი ოჯახები, რომლებსაც 70,000-მდე სარეიტინგო ქულა აქვს მინიჭებული 250 ლარიანი ვაუჩერებით ისარგებლებენ. აღნიშნული ინიციატივის ფარგლებში 5 თვის განმავლობაში თითოეულ ოჯახს საბონენტო ანგარიშზე 20 ლარი დაერიცხება. დედაქალაქში მცხოვრები 40,000-ზე მეტ სოციალურად დაუცველ ოჯახს, რომელთა სარეიტინგო ქულა 70,000-ს არ აღემატება, კომუნალური გადასახადების დასაფარად საბონენტო ანგარიშზე 100 ლარი დაერიცხებათ. ამასთანავე პირად ანგარიშზე ისინი წლის განმავლობაში დამატებით 150 ლარსაც მიიღებენ. გადავწყვიტეთ, რომ ყველა ოჯახს 100 ლარიანი ვაუჩერი მიიღებს. პრაქტიკულად ამ ვაუჩერით თქვენ შეძლებთ მთელი წლის განმავლობაში შეიძლება გადაყოს, მაგრამ პრაქტიკულად დასუფთავება არ გადაიხადოთ და 5 თვის განმავლობაში, ანუ ყველაზე ცივ ზამთრის თვეებში 8.5-ით ნაკლები გადაიხადოთ დენის გადასახადად. ესე ვაუჩერი დაფარვა არის სწორი. ისე როგორც ცენტრალური მთავრობა აკეთებს, ჩემს აზრით არ არის სწორი. ჯერ ეს ერთი რა დააშავა იმ 50,000-მა, მაგალითად თბილისის თემა ოჯახმა, რომელზეც არ გავრცელდა ეს.